მინდა ჩემი ცოლი გახდე. მოკლედ, აფაციოკე მაინც ჩემი კლიენტები, ვინ არ შევაწუხე და ერთი ვაკერის ქორწილი გავჩით. რა? მართლა? ასე გამეტები ნუბლაყუნე, ისე ვაქთო ხსოვე დაიღლები ნახვარ საათში. არა, გასწრას დავიღლები. მე სიარული არ შემიძლია, გეხოცები რა. ერთი კაი გოგოს ახლობლები ვართ. რომელსაც შენ აწუხებ და უნდა შეეშვა. Если придёт домой, звоню в полицию. А так будешь весь день тут работать. Хорошо. Я буду хорошо работать. Чем мегобришвилия, карги адвокати, професионалия. Кола пативсём с мистрэши. Кола мдрушмобит. Карги чевтамбит. Диди мадлоба. Нахвамдис. Агар шемехмият сен вар чамогарит. აი აბა, ძალიან დიდი მადლობა. არ მინდა წასვლა, მაგრამ რა ვქნა, მამიდა უნდა წავედი. დავუყო. აა, ნამდვილად. არა, მამიდა, ვერ დავრჩე, ვიცი რამდენი სათანადო ვატო თბილისში. საქმე მე ისეს. არი ფიქრო შენ მაგას. არა, მაგრამ დავუნდა. ვაი მე გოგო. აი, დედა, რა წაშია ხელა? კი არ გაწყვეტეს წელში ეს ქალაქელი კაცი. ეგაც კარგი იყო, გეფიცები. აი, ესენი მინდა გაგატანო, შვილო. დინასთან, ჩემ ძმასთან და ჩემ პატრიცემურ ძალთან. რა ამბავია, მამიდა რა. ის ამბავია, რომ მინდა სოფლის ნატურალური პროდუქტია, ჩემი ნაწვალები. ჩამოთ იქ ქალაქში. მადლობა. ანანას გადაეცი, ნაზი ტყემლებს გიგზავნი და ბუტიებ ამ ზაფხულში ჩამოდით ხო? ჩამოვიყვან აუცილებლად. აუცილებლად. აი, წავედი აბა. აბა, კეთილი მგზავრობა. აბა, კარგი. აბა მოკითხვა შვილო ყველას. კარგად. დედა, სულ იმ გოგოზე ვდარდობ. ნინოზე. შენ ეს ნინო ნახე. შეგეცოდა. იცი რამდენია ეგეთ დღეში. ეგეთ გათხოვება შეიძლება საერთოდ არ გათხოვდე ადამიანი. კიდევ გლიშიშით ახლა ცხარე ვის გაუწყვეტია. ისე ეს ქართული ანდაზა. ახლა რა საპირებთ? არ ვიცი, დღეს ადვოკატ შევახვედრებ და ნახოთ. ვთქვენ თქვენიც მიხედება გოგოს. კიევში წავიდა რაღაც საქმეზე. მე ხომ მუთხარი რომ მაგალიოს ღამები არათენოს. არა, მეუთხე რომ გაერთოს და ისე ამავნას. мама დავითვა მითხარ რომ ყველაფერში ხელი უნდა შეუწყოთ მას. გააჩნია რაში. мама უკეთ არის ის. იცის. მაგრამ შე ყოველთვის უნდა უთხრა რომ არ დაიღალოს და არ დალიოს. ეს უნდა უჩიქინოს. ჩემი დაღვაც არ შეიძლება. ჩემი სიწნარე აუცილებელია იმისთვის რომ ბავშვი გაჩნდეს. ლაპუტებია.
ამ საღამოს უნდა დონარა მოვიყვანო. მე საღამოს მე არ ცალე, გოგოები უნდა ნახო. ტელეფონი მეთხოვოთ რა. რაღაც იმედის გაკეთებაში ვეხმარები. ის ფორის სახში არის, სულ არ ნიშნავს იმას, რომ ცოლის სახში არის, ხო ხოთაშვილი? მე ძალიან მეჩქარება რა სამსახურში უნდა ვიყო. თქვენ დარჩებით თუ წახვალთ? თუ დარჩებით, მაშინ დაგუბოდებსაც მიხვდებით. თომის მიგეკარდა. შენ თუ გინდა დიტოსთან კარგად იცხოვრო. ისიც უნდა იცოდე ვის, როგორ, როდის და რა ელაპარაკო. გასაღები ჟურნალების მაგიდაზეა. და მე რომ წახვალთ? ტილოს ქვეშ დატოვეთ ხა? დაგამდის. და შეიძლება ლაპარაკი და იმან მიხო. ხო, ცოტა გადურთო მჭირდებოდა, მაგრამ იმდენი იმუშავე ნინა, ყანაში და იმდენი მასვა, ვალიკო რომ. რისკან ჭირდებოდა გადურთო? პრობლემებისგან. აა, ხო, მახსოვს პრობლემები რომ არ გიყვარს. ხო. რაღაცები გამომატანე შენთან. ნაზიმ და ნუნუკამ. და დამაბარეს, ზაფხულში ჩამოვიდესო. ხო, შეიძლება გავუარო კიდე საგურამოს მერე საერთი კვირა. აი, თქო და შენ თუ არ იქნები ახლა იქ. მე რატო, კაც? მე რომ გამოვიდე, რა მოხდება? ჩემი სოფელია ბაბუბაბუბა. ე. იცი რა დავთო, შენი სოფელი თუა, მოკიდე ბავშვებს ხერ და წადი და ცოტა ხანი დამასვენე თქვენი. მე კიდე გოგოებთან ერთად ზღვაზე წავალ. მაგრამ ის ჩემი ფულიც მექნება. შერიფული? აჰა. ივენტების კეთებას ვიწყებთ მე, ნატაშკა და კატო. ნუ იმედია ყველაფერი გამოგო. რა ივენტები? ივენტი ერთი რა არის? აი ქორწილებში იუბილეებზე. დაბადების დღეს ვივლით და რაღაცებს მოვაწყობთ რა. რადგან ახლა სწორად. ხო გაძლევ ფულს არა? შენ რა არ გეკითხები რა უნდა გავაკეთო იმედი გახსოვს. ისე რაღაც რო შემეშო უნდა დამამხო თავზე ყველაფერი, ხო? რა დაგამხერთი რა. გოგო აბა რა დაბადების დღეს და ქორწილებში უნდა იარო არ გადამრიალო სწეუბნე. აუ მუშაობას ვიწყებ და შენ არ გითანხმდები რა. ისე საბოლოოდ ვთქვით რომ დამაწყვიტო ნერვები, ხო? კი, და იმედი მაქვს რომ გამომივა. ბავშვები მეც მოგეკითხა, არ დაინტერესებს როგორ არიან. მოგძანდით. გამარჯობა. გამარჯობა. მე ეს არის ნინა. გამარჯობა. აბა, ისმით. ჩემი შვილები მამასთან არიან და მინდა რომ ჩემთან იყვნენ. რამდენი წელია ეს გათხოვილი ხარ? შვიდი. ძალადობა სისტემატიური ხასიათი აქვს. დიახ. პირველად ფეხმძიმედ ვიყავი, რომ ცემა. რამდენი შვილი გყავთ? სამი. მეზობლები რატომ ამბობენ, რომ შვამთ? იმ დღეს დაბადების დღეზე ვიყავი, როცა ცემა. თვითონ გამიშვედა მე, მეჩხუბა. გამეტებით მიртყამდა ხოლმე. ციხლებს. საერთოდ არ შვამთ? ხანდახა. როცა ვიცი რომ გაბრაზებული მოვა, თვითონ არის დასალებად წასული. სვამბონ. არ შემეშინდეს. სახლიდან რა წამოვიდა, წვეთიც არ დამილევია. იმას შეფოშობ და ნასვამი იყავი. როცა ეძინათ, მაშინ სვამდი. შიშის გამ ერთი ორჯერ ერთმა ბორატმა მეზობელმა შემომისწრო. დედისმა ძალიან ძიმე არგუმენტია, რომელსაც თქვენი ქმარი თქვენ საწინააღმდეგოდ გამოიყენებს. შეხედეთ ჩემ შვილებს. როგორი მოვლილები არიან და როგორ უყვარდათ.
უთირთ ეგარ დაგვეხმარება. მე ვცდილობ, რაც შეიძლება მეტი არგუმენტი ვიპოვო, რომელიც თქვენ სასარგებლოდ იმეთქვალებს. დავშვიდი, ნინო. პეტრე ადვოკატია, დაკითხვაზე არ ღებხარ. უბრალოდ სიმართლე უნდა იცოდეს. ასე უფრო დაგეხმარება. სამეგრელოს ფიცა ვარ, თუ ჩემ ქმარს ვინმე მომაშორებს, დავლევი არა. საჭმელსაც არ შევჭამ, ისეთი ბედნიერი ვიქნებ. და გეჩი ვარა. სუ ამას ვამ. შიშის გამო ხშირად ქმარს არ უჩივია და ამაში ვერ გამომწონება. რაც მო არის ის მერე ის ხმარი რას მოიმოქმედებს? ყველაფერს. ცხოველია. მატერიალური მდგომარეობა როგორი გაქვთ ოჯახში? ჩემი ქმარი მუშაობს, მაგრამ ფულს ძალიან გამაზოგილად მაძლევს. თან სულ დამცინის შეტილიანო მე რომ არა შიმშილით ამოხდებოდა სულიო. არა, გაქვთ პროფესია. 17 წელს გავთხოვდი. ჩემი მშობლები უკვე გარდაცვლილები იყვნენ. ძმა ციხეშია, ჩემი ბინაც გაყიდეს მისვალების გამო. სულ მარტო ვარ. მარტო შვილები მყავს და იმასაც მართმევე. ყავთ ისეთი მეზობელი, რომელიც დადებითად დაგახასიათებთ? არ ვიცი. ჩემი ქმარი მეზობლებს ძალიან უყვართ. იმათვის კარგი იყო. ჩემზე ამბობენ უპატრონო და საცადავე მოათრია ცოლად და მადლობა თქვას საერთოდ. მეზობლებს მე დავალაპარაკები. აუცილებელია, რომ ისინი ერთხმად არ ამტკიცებდნენ, რომ თქვენ სვამთ და რომ თქვენი არაფხიზელი მდგომარეობით საფრთხეს უქმნით ბავშვებს. მარტო მაშინ სვამდი, როცა ეცინათ. ან როცა სადმე ვიყავი. ვინდოდა და დამევიწყებინა რა ჯოჯოხეთშიც ვცხოვრობ. სამწუხაროდ ეგ ნიუანსი ძნელი გასათვალისწინებელი იქნება სასამართლოზე, მაგრამ მაქსიმალურად ვეცადოთ. იცოდეთ, ეს დღეები წვეთი არ დალიოთ. არა, რა საბობთ ახლა. თავშესაფარში ვარ და იყოფნა მირჩევნია სახლში ყოფნას. უბრალოდ ბავშვები მჭირდება და თავზე ჭერი თორემ. თავს მოვიკო. მაქსიმალურად ვეცდებინ, უღელავთ. შეიძლება ამ დღეებში კიდევ დაგჭირდეს შეხვედრა. დიახ. ნინო, ცოტა ხანი გარეთ დამალოდე. მე ახლავე გამოვალ. არა, არ ფიქრობ. შეშინებული და სასწაკვეთილი ადამიანია, რომ მომცარიცის რთულ დროს რა უნდა გააკეთოს. იცი. უბრალოდ უნდა დავამტკიცოთ, რომ გარემოები მადათრკუნის და რომ კარგ დედობა შეძლებს. თქვენი იმედი მაქვს? არა, იმედი ვერ გიშველის. ბევრი უნდა ვიმუშაოთ. მე მის მეზობლებს დავალაპარაკებ. კარგით. დაგიკავშირდები ამ დღეებში. კარგი თინა, შევხმიანდეთ. მე ნერვიულობთ. მე დღეს ვდავიწყებ მუშაობას. ნახვამდის. ნახვამდის. ვაფიქსირებ ჩვენ პოზიციას, რომ ნარკონის მოხმარების გამო ადამიანების თავისუფლების შეძლო არ უნდა ხდებოდეს. ესეთი უცლები, როგორც გამარჯობა დედა, ნიკო. როგორ იმზავრე? კარგად, დედა, კარგად. მამა გამარჯობა, როგორ ხარ? მე არამიშავ. შენ როგორ ხარ? კარგად. სოფელში ხომ არ აპირებ გადაბარგებას? მოგეწონა? მოგეწონა რა, პირველად ნახე, კაცო. დამეთ, სვით, თოხნეთ, ვილაპარაკეთ. მოგიკითხა შენმა დაიკომ. და დამაბარაეკ და მანანა ზაფხულს ჩამოვიდნენო. ოჰო, აბა, მაგ ჩქოლზე ვარ, სულ ეხლა ნაზიკოს დაუჭდა საფელში. კარგი, დედა, რა მართლა, კარგი რა, კაცო. რა კარგი, რა კარგი. ნინა საზალებს დათო შეურიგდიო და თვითონ ნაზის არ ურიგდება პრინციპულად. თანაც რაზე ეშხობა აღარ ახსოვს. ძალიან კარგად მახსოვს, რაზეც ეშხობა, ძალიან კარგად. ტყემალი გამოგიგზავნა. აბა, სუსტად ახლა მაგის შეკმაზულ ტყემალს მოასხამ შენ შეფრაჩულ კარტოფილს მაგ ჩქვაზე ვარ სულ აბა. გატანე უკან. რაღაცას მოთითქმის და სანული გონია მე. მამა, ესენი უნდა შევარიგოთ რა, უნდა შევარიგოთ რა. ფისანაც შესარიგებელი ხარ. იმას შეურიგი თორე ღორიშაც გვერდზე დაგჭება და ყველაფერი. არ მიდიგდება დედა და რა ვქნა? რა სხვა არ გიგდება? რა ვა? ინგლისის დედოფალია თუ რა? მოდი, მოდი, მოდი საჭმელი გაჭაფ, მოდი. ო, ჯან.
ერთი სანდროს დაურეკა, გავიგებ სამსახურში რა ხდება. Თუ გამოვა, მარე ერთად შევჯამთ. Სანდრი? ხო, ჩამოხედი? ო, ჩამოვედი, მთელი დილა გზაში ვარ და ხვალგამოვალ სამსახურში. მომიში რა ხდება მან? დგას ყველაფერი თავის ადგილზე. კი, კაცო, შენ მაღაზე არ ინერვიო. გამოხვალ ჩემთან. არა ბიჭო, ბევრი საქმეებია. თან მე მედაზაზე ხურცილავას ნახოს ვაპირებდით ლუბის დასალევად. წამო რა შენც. წამოვალ, აბა რას ვიზავ? რამდენი ხანი არ მინახავს და თან ბავშვს ან ბავშვს ტელეფონზე მიულოცე. თვალი ვიყავი ბიჭო, რა დაიბადა. ხო და გავიდეთ რა. გავიდეთ, კაია ლუდი. ლუდი კი არა, დედიკო, შენს ოჯახს მიხედე, შენს ოჯახს. დედა. წავალ სოფელში წოდე. ო, კარგი, კარგი, მოდი. მოდი ისადილე, მოდი. ხო, მოვალ, მოვალ. Послушай, ты из-за меня здесь начала работать? Ну ты же слышал? Ребята меня сюда устроили из-за того дебила. А если он придет сюда? А я скажу, что люблю тебя. И он тебя набьет. Ты что? С ума сошла? Ага. Что ага? Вика, меня бить нельзя. Я... Больной человек. А что с тобой? Все. Могай, могай, ты сад, я сейчас соня его. А волк там его парень, ты чего волк? Сакамус, мы волк идет. Кой мне сакшеро михот, чему дихот скайпши. მე მერე შემოვალ სამსახურიდან და მოგაფიქრებინებ რაღაცებს. ჯერ ამას გავიკეთ რა რა უნდა. გამარჯობა. მოგძანი. გამარჯობა. მადლობა. მე ლეკა მქვია. მე კატა. ნატაშკა. ნინა, იყოს მაიც ვერ დავიმახსოვრე. მოკლედ ქორწილს ვაკეთებთ. ჩემშვილს ცოლი მოყავს. ცოტა ასაკით პატარები არიან და ნაწყენიც ვარ, ამიტომ ესეთ გრანდიოზულს არაფერს ვაპირებ. ჩვენ ძალიან მაგარს გავაკეთებთ. მე გეტყვით რა წმინდა. დიახ. ნუ ამ ახალგაზრდების ამბავი ხო იცით? საერთოდ არ უნდათ არც ქორწილი და არაფერი. მაგრამ მაგათ ვინ ეკითხებათ? თუ არ უნდათ რა? მოკლედ, დიაგნოზმე. მე მინდა ხალიჩა, ყვავილები, შამპანიურის ჭიქები მორთული, სუფრაზე ხელსახოცები ლამაზად. ამის კეთება ძალიან მეზარება. მე თქვენ გადაგიხდით ფულს და თქვენ გამიკეთეთ. და რამდენი უნდა გადაგიხადოთ? და რაღაცა იდეა, კრეატივი არ გჭირდებათ? აი რა ფერები მოუხდება დარბასთან, რა მასალიდან, სტუმრები როგორ უნდა გაერთონ? არა. ეგ უკვე მოვიფიქრე. უბრალოდ მინდა რომ ვიღაცამ გააკეთოს ეს ყველაფერი. ოქროსფერში და წითელში მინდა. ჩემი საყვარელი ფერებია. ჩვენ უბრალოდ უნდა გავშალოთ? კი. კი. და მე თქვენ 500 ლარს გადაგიხდით. ერთ დღეში 500 ლარი, მე მგონი ცოტა არ არის, არა? ჰა? დაალაგებაზეც ჩვენ უნდა ვიყავთ? არა. არა. ალაგებით ოფიციანტები ალაგებენ თვითონ. უბრალოდ იმათ ვერა უხსნი, გესმით მე რა და როგორ მინდა. და თქვენ კიდე მაინც გამოსული გოგოები ხართ. ასე თუ ისე. ის არის მომხების ფაქტობა? Ну идиотка ეს ხალი. მოსამსახურეები ჭირდება, არც არაფერი არ აინტერესებს, არც ძიდი, არც კრეატიულობა, არაფერი. ანუ ეგ დაგავალებს და ჩვენ გავაკეთებთ, ხა? გასაც ისისთვის არ არის რა ცუდი, მე რაღაცა გამოჩდება. არ თქვა ხო უარი? რა ვიცება? აი თუ გასარება დაიკიდეთ. არა გოგო, რა გვეზარება, გაგიშდი, დაამჭirdება ფული უკვე. იქ ფულს მე მოგცემ რა. აი გადავეკრე არ მინდა.
კაი გავაკეთოთ რა, რა დროს პრანჭოა. ხან გაგვიმართლებს, ხან არა. მოკლედ მე დაქტოვებ მაშინ სახლში. თქვენ რაღაცები წაიკითხეთ ამ წითელზე და ოქროსფერზე. რა მოწავიგიხო წითელზე და ოქროსფერზე? რა ვიცი? რამე რა? მე გავდეს შევაგდეს ამ ტრაქტორზე, ამ ჩემს ძენ და ბიზნესში. იმას ბიჭო. მე თქვენ თან. შე შეცხენილება შენ. ბავშვი არ მინახავს. ნახავ კაცო რაიო. რა ვიცი რა მაგაზია. ო რა, ძინი შვილი არ გინდოდა. აი, არ ვიყავ რემზად. არა, არც ახლა არ ვამზად, მაგრამ რადგან არის და დავინახე. მაგრა შემიყვარდი. ო, აი თუ გაიზარდა და გაგინო მე ნახე. ნახო შეგაწერე ამადეუს. აი, მაგის გამო თუ მაგინა მართლა საგინებელი ყოფილა. ასეთად რო გამიძდი. ე, ბავშვი მაგარია. ოთხი დღე ჩემები არ მინახავს და ხოლმე რო ჩავხვდები. არ შეგვიდით კიდე? არ მერიგდებ აი რა. არ მერიგდებ. ზოლიც გამებუდო, საყვარელიც გამებუდა. გეუნებოდი იმას ფიში. შენ რომელი გინდა რომ შეგიძლიეს? რო ამას ясნე ორი. ია. ეს სიმშვიდემი. თავით. ინას უნდა შეეურიო, ბიჭო, ინას ათულებს შენს ლაპარაკს. ვინც გიყვარს იმას შეურიგდი რა. ენა შეურიდა. ენა ჩემი სულია მაგას. ясნე ორა შეჭი. მაგრამ ნათიას რო ცოდოა. კიდე რაღაცა გეკითხები, რა საპირებ მეთქი? რა იმ მაიმუნს გავამაიმუნები რო ჩემი ოჯახი? მე არაფერს არ ვაპირებ, დავშორდით. დავშორდით? მოიმწვანილეთ ერთმანეთს და დაშორდით. და დაჩეთ რა. სიცხვი და დავისმოჭრე ამ ოჯახს. კარგით, ამას ნუღრიალებ ძალიან თქო. შენ ხალხს მოაბარებ ამ მირისს ამას. მე ძალით გავთხოვდე თუ რა გავაკეთო, რას თქო? მაშინ უნდა გაფიქრა, იმ ძალიან კაცს რო უყურდება კლონიში. შენაც ხომ ნუშ. შენ ფეხი არ ნახო ოჯახს. ამას რაც გინდა და როგორც გინდა ისე მოიქეც როგორ ამ ოჯახში ჩირკი უნდა მოწმინდო. თავს მოვიკავდე დაისვერ. კარგი დედა, ჩავლაგე ნათიას და წავალთ მონასტერში. მეც გავყვები. ნათია, წახვალ. ო, სულ მაგას ვაკითხებ, ეხლა წავა თუ არ წავა? კარგი, თამას. აი ასე დამიფასეთ არა ბატების ცემა. ველი ცხოვრება რკინაში, ბეტონში ყოფნა, წელებზე ფეხების დადგმა. იმისთვის რომ ოჯახის სიწმინდე შემენარჩუნებინა. ასე დამიფასეთ ბატების ცემა. ოჯახი. როგორ მინდა მოგეფერო მე გასავლი რა თქმა უნდა მე რა შენ მოგეულა რა უნდა გასავლო ეს ლექსების რა მანარიცის და სიმღერა რაც იცის ის უნდა ქნესო ეი რაღაც შემიძლია სახლი დაუპროებდო კარგად არა არა მეკეთ პირველად რო გაიცანი და მოგეწონა როგორ შეაყარე თავი ის გზა გაიმეორე თავიდან ბოლო არ მას ისე გაიხსენე. მაშინ მამქნი. გავხდარი და კარგი ბიჭი ვიყავი და შესარიგებელი ძალაფერი ამჭირი. ირა. ინას უყვარდა ყავილი. ბიჭო და სულ ყავილებს შეკვდი. ე რა აჩუქე მე. შეიძლება თავში მეტყას ეს ყავილი. ისია გაბრაზებული. არ გისტყავს არა. უბრალოდ სპორტული ინტერესი მაქვს. კიდევ რამდენჯერ წავალთ კაფეში ჩაის დასალმად.
მე შენთან წინა დადება მაქვს. აბა, გისმენ. მეგობრები ვიყოთ. ნუ დავაჩქარებთ მოვლენებს. ჩამოსვლის დღეს გიყვარდი და ასე უცებ რა დაგემართა ვერ ხდო. აა მეორე კლასში ხარ. ცი ყოველთვის ყველაფერი ისე არ ხდება როგორც ჩვენ გგონია. რაღაც პერიოდის შემდეგ შეიძლება ადამიანში ისეთი თვისებები აღმოაჩინო რომ ხვდები. მასთან ერთად მთელი ცხოვრების გატარება არ გინდა. იქნებ მითხრა რა თვისებები ეს. შენ ყველაფერს არასწორ დროს ამ. აი მიზეზი მესმის. ძალიან მიყვარხარ ადამიანურად. მაგრამ არ ვარ დარწმუნებული რომ გასაგებია. მე არაფერს დაგაძალე. მათ შორის არც ერთად ჩაის მას. ეს მე თვითონაც არ გეწყენას. არ წყენს. უბრალოდ გული მწყდება. თუ მეგონა რომ ჩვენი ურთიერთობა აეწყო. აეწყო. უბრალოდ მეგობრობის ფორმატში. ფორმატში. ეს ვინი იყო უბრალოდ? რა ერქვა? ლეკა. ლეკა, ხო. ძაღლი და პატრონი ერთნაირად გვიყურებთ. ანუ ხელსაყრელზე ვნაკეცოთ რა, ეგრე გამომიდა. მე კიდე რაღაცას ვფიქრობდი გზაში. კაი, მაგრამ არა უშავს რა, რა მოხდა? თავიდან რთული იყო ყოველთვის. ეგეთი კიდე რამდენი შეგხვდება ვინმე? მე მიმედი მაქვს ძალიან ცოტა. კი, ხა ნერვიულობ დამშვიდდით რა. თავიდან ჩვენი კომპანია რო გაიხსნა, ძალიან ცოტა კლიენტი ყავდა. მე გიორგი მეყვებოდა რომ მე დავაყენე ფეხზე. ხო, რა სუკოწილებს ხარ გავაკეთე? ხო. თავი რა თქვენ არ დაგეზაროთ? ძიჟინა მინდი ხო? მმ. მერე მე საფიქრებელი რო იქნება და საწოლებელი მაშინ დაგეხმარებით. ხა ამას თქვენს გააკეთე. კაი, მოკლედ წავალ ახლა, მე თორე დაიჩემი უკვე საყვეტურობს რა, არასდროს სახში არ ხარა. მოკლედ რა, დედა ქმარი, სულ ვიღაცა უნდა გელოდებოდეს რა. Ну, რა ვქნა, ბედი მაქეთყობა ეგეთი. გაიზდებიან ჩემი შვილები, დაკაცდებიან და მე იმე ჭკუაზე უნდა ვიარო. მასიდა. წავედი მოკლედ კოჩინ და ხვალდილით ლეკასთან ჩამაშველმა ცალი მოიყვანეთ. მე წამოვალ და წაგიყვან მაგრამ. ხო, რა კაი. ხო, დავწები რა მე ფილმს უყურებ და დიტოს დაურეკავ. გაუხარდება მალე რომ მივედის. შემეხმიანეთ რა ხვალ. Ты не проводишь меня до дома? Слушай, я бы с удовольствием, но я должен долго отдать через 10 минут. Пойми меня правильно, я правда опаздываю. Ты меня не любишь? Еще как люблю. Ладно. Давай тебя к такси поймаю. Нет, не надо. Слушай, почему это в Берске тебя не проводят? А у них важные гости в ресторане. Они допоздна здесь пробудут. Давай, давай. Рашаби. Мы сахшиор да ძალიან მომენატრა. А? Абу არის მი, რა ხმაურია? რა ხმაურია? თუ
მეგობრები, დამოვიღე საქმე რვანშებზე და მუსიკა დაუკრეს აქ, ბანდამას. მე სახში ვარ, თქო. რაღაც ფილმს უყურებ და დავიძინებ მერე. გასართობად არ წავედი. ხო, ხო, კაი გოგო ხარ, ბაბუ ყოცნი. მალე ჩამოვა. ქვიანეთი გამი, დაი ბაბუ დავედი. გამარჯობა. კარგია. ზადვა, გამოჩი. აბა მოგესალმებით, გისურვებთ სასიამოვნო საღამოს, რაში ჩვენც მივიღებთ მონაწილეობას. და ჩვენი პირველი სიმღერა, რომელიც ეძღვნება ჩემს მეგობარ დავით გოცირიძეს. Sis mrevi tu gigelandevi tu gigenatreba che mi khma raton gamir bi khar raton me malevi raton gamite tregargotma სახე შენში ისევ ცოცხლობ თუ კი არ გაუღებული სხვას რატომ გამირბიხარ რატომ მემალები რატომ გამიტეტრე გარგოთმა Sis mrevi tu gigelandevi raton gamir bihar raton me malevi tu pige sis mrevi tu gigelandevi raton gamir Misa